اكزيت بوليس შედეგებში გარკვეული ცვლილებებია. GFK-ის اكزيت بولი რომელიც რუსთავი ორის ეთერით გადაიცემა. ასეთი შედეგია ამ დროისთვის თუ კი მანამდე სამი პარტია ლახავდა ბარიერს, ახლა ეს სურათი შეიცვალა და მხოლოდ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ხვდებიან პარლამენტში. პატრიოტთა ალიანსი, რომელსაც წინა მონაცემით, GFK-ის მონაცემით ჰქონდა 5.76 მიასედი, ის ჩამოცდა 5%, ახლანდელი მონაცემით და მას აქვს 4.3%. ეს კი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ პარტია მოხდეს პარლამენტში. შემდეგ თავისუფალი დემოკრატები 4.1%, ლეიბორისტული პარტია 3.6%, პატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის 3.4%, ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა 2.9%. რაც შეეხება სხვა პარტიებს, ჯამურად თუ ავიღებ 9.8% აჩვენა ეგზიტ პოლმა, რომელიც ჩაატარა გერმანულ ამერიკულმა კვლევითმა ორგანიზაციამ. აქვე შეგახსენებთ, სულ ხას უსვამთ ამას და კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ ეს არის ეგზიტ პოლების შედეგი. ჩვენ CESCO-ს ოფიციალური, ოღონდ პირველადი მონაცემი გვეცოდინება დილის 6 საათზე. ახლა ელენე კვანჭილაშვილი შემოგვიერთება, რომელიც გაგვაცნობს თუ როგორ